მე რა ზუგიშდებიცი რომ ჩვენთან შენის ნანახი კაი ვოისი რო იყო ხოც პროექტი კი იქრო სტეფანი ნინო ჩხეიძემ მერაბ ზეფაშვილმა და დათო ფორჩხიძე მიმღერეს აი ეს ოთხეული სიმღერა და ახლა ეგ ცოცხალია მე და თულა არა ეს ზუსტად ვიცი რომ ჩაწერილია ნამდვილად რატო ვიცი რომ აი ეს საბეჭებ დატოვა აი როგორც ბავშვობაში უმღეროდით ხომ აჯეს კოჯუსეალო ხო იცი მარადარადუ ეს სიმღერია ნეგინც რა კოკოჰა კოკოჰა აჯეს კოჯუსეალო და როგორ იყო რომ სტეფანემ და სტეფანე თქვა აი მე ვერაფერი ვერ გავიგე ანუ ინგლისური არ იყო ხები დაიწყო ესე რომ არი მემბა ვენ არი მემბა ვენა ლოს მამაი და სამდადო სათათო პლეის ვინმე რომ ქერაგან ვინმე რომ შეძენა ეკო და მოკლედ ესე ჩაატარა მე ძალიან მაგარია ჩხეიძემ როგორი საინტერესო ინტერპრეტაცია აქვს ამ სიმღერის რაც restaurant style აი და უცბად დაიწყო when you are there you know she is bala touch pati ke se mani mani na da ma mere mani mere se to shuli agrafe i just need too much mere se to shuli tsxe iqo sepa shulma imghera nu chveulat ro ძალიან კარგი ხმა, ძლიერი ვოკალისტი არის, ბატონი მერაბი, მაგრამ არ შეიძლება იცი არის ესე როგორ შეიძლება ესე ფერგზმობდე რაღაც ჟანრს. ის სიმღერა, სიმღერა როგორ იცი როგორ თეთრი რაში. აბოდე ჩუ ჰაპი, აი და რაღაცა. თავს მოიკლოს თეთრი გეთი. ასწავლე.